ესე იგი შეკითხვა იყო აქ ესეთი გამარჯობა მაქვს MTL-1 ბაკი ბამბის და სპირალის გამოსვლის შემდეგ ერთი ბაკის აორთქლებასაც ვერ ვასწრებ რომ სპირალი ჭუჭყიანდება სპირალის და ბამბაც ხარისხიანი მაქვს ვერ ვიტყვი რომ ამ ორიდან რომელიმე სპირალი შეიძლება იყოს ამერიკული წარმოების სითხე მაქვსო ანუ 70-30-ზე ამერიკული წარმოების სითხე რა ხერხით შევძლო ამ საკითხის გადაჭრა არადა დიდი ხანია არა რაც MTL ბაკს მოვიხმარ მივიღებ ასევე რჩევებს მადლობა და წარმატებები რაც შეეხება სპირალის დაბინძურებას სპირალი ბინძურდება მხოლოდ და მხოლოდ სითხის გულისთვის აქ არ არის ის რომ ბამბა ცუდი გიდევს ან სპირალი ცუდი ხო ეხლა სპირალი ცუდი თუ გიდევს ისედაც ბინძურია თავიდანვე აპრიორი მაგრამ გამოწვავ რაღაცას გააკეთებ და ეგ არის მაგრამ აორთქლების დროს თუ ბინძურდება სპირალი ეს იმის ბრალია რომ სითხეა ეგეთი და ეს არ არის გასაკვირი მე ამაზე ადრეც მაქვს ნალაპარაკები იმ შემთხვევაში თუ სპირალის სითხეში არის ის ინგრედიენტები რომლებიც აბინძურებს სპირალს სპირალი დაბინძურდება და გააჩნია რა რაოდენობით არის ის ინგრედიენტი სითხეში აი იმ სიხშირით აბინძურებს სპირალს მე ვერ გეტყვით ამას ეს ცუდია თუ კარგია იმიტომ რომ ზოგიერთი გემო რომ მიიღო აუცილებელია რაღაცა გარკვეული ინგრედიენტები ჩაასხა შეურიო სითხეს და თუ ის გემო ძალიან მოგწონს ხო სხვა შანსი არ გაქვს უნდა ცვალო ხშირად ბამბა სპირალში და წმინდო სპირალი და შესაბამისად რაც უფრო ხშირად წმინდო სპირალს მით უფრო ხშირად მოუწევს გამოცვლა ხო ამ შემთხვევაში ერთი მთავარი რაც არის სითხე გამოცვალი თუ არ გინდა რომ მასე ხშირად წმინდო სპირალი უბრალოდ სითხე გამოცვალი მე ვერ ვიტყვი რომ ცუდია სითხე იმიტომ რომ მე არ ვიცი ეგ სითხე რა არის რომელსაც ასხავ წარმოდგენა არ მაქვს ცუდიაო ვერ ვიტყვი იმიტომ რომ ბევრი ძალიან კარგი სითხე აბინძურებს სპირალს ერთი ბაკის აორთქლებაში მე მქონდა ისეთი სითხეც რომელიც აბინძურებდა ნახევარ ბაკზე ამიტომ არ ვახსებდი და ნახევარ ბაკს ვასხავდი და საშინლად აბინძურებდა სპირალს ეს არის იმ არომატიზატორებისგან გამომდინარე რა არომატიზატორებიც ასხია სითხეში თუ არ გვინდა ესე ხშირად გამოცვლა და არ გვიღირს მაშინ ჩავასხათ ისეთი სითხე რომელიც არ აბინძურებს ეგ არის და ეგ